Soplius Hvades Hotel, she sagange was situated with Maravals Lianigamus Dilebis at the Mandati Shesabamiset, UNHCR Madamil Tatus Daitro Gadau de Belli Dahmarabis Armochena. Sakatols Mashtabit Viro, the Sassisus Gadau de Belli, Outsilabeli Dahmarabis Gazavi Shamdgom, UNHCR Masaham Tepostanerta Daitro Demil Tatus Problem with Kritelva Dengadatro de Labazes Runa. UNHCR Matlebis Ganolovashi Partner Reptan, the Non Reptanerted, Atasovit Demilisatus Ashina Sahlebi, Garemontas Kolebi, Barebi, Demilta da Sahlebi, the Collective Rigan Sahlebis Center. UNHCR გალცადა სოხუმში თავისი ოფისების მეშვეობით ზურნას გალში დაბრუნებული დევნილების პრობლემების გრძელვადიან გადაწყვეტაზე, როგორიცაა საცხოვრებით და საარსებო წყაროებით უზრუნველყოფა. დევნილთათვის გრძელვადიანი საცხოვრებით უზრუნველყოფასთან ერთად, UNHCR ზრუნავდა და ზრუნავს დევნილთა სამართლებრივ დაცვასა და მათი უფლებების ადვოკატირებაზე, როგორც საქართველოს მთავრობის მიერ კონტროლირებად ტერიტორიაზე, ასევე აფხაზეთში. UNHCR დღემდე აქტიურად მონაწილეობს ჟენევის საერთაშორისო მოლაპარაკების პროცესში დევნილთა უფლებების დასაცავად. UNHCR ყოველთვის იყენებდა და იყენებს თავის საერთაშორისო ავტორიტეტს და ყველაზე მაღალი ტრიბუნიდან ითხოვს მისი დაცვის ქვეშ მყოფთა უფლებების დაცვასა და არსებულ გამოწვევებზე ყურადღების გამახვილებას. UNHCR-მა წლების მანძილზე კონფლიქტი დაზარალებულთა უფლებების ადვოკატირებისათვის არაერთი მაღალი რანგის საერთაშორისო დელეგაციისა და ექსპერტის ვიზიტის ორგანიზება მოახდინა. 1999 წელს ჩეჩნეთის ომის შემდეგ საქართველომ რუსეთის ფედერაციიდან შემოსული 9000 ჩეჩენელ ტოლვილი შეიფარა, რომელთა სამართლებრივ დაცვასა და მიმღებ საზოგადოებაში მას ინტეგრაციაზე საქართველოს მთავრობასთან ერთად UNHCR-მაც თავისი მანდატის შესაბამისად დაიწყო ზრუნვა. UNHCR-ი ყოველთვის ცდილობდა დამდგარიყო საქართველოს მთავრობის გვერდით დევნილთათვის და დევნილებთან ერთად ყველაზე მძიმე სიტუაციებში. ასე იყო 2008 წლის საომარი მოქმედებების შემდგომ, როდესაც კიდევ ათასობით ადამიანი გახდა დევნილი საკუთარ ქვეყანაში. UNHCR-მა ამ ადამიანებისათვის დაიწყო გადაუდებელი სასიცოცხლო დახმარების გაწევა. მატერიალურ დახმარებასთან ერთად იზრუნავდა საერთაშორისო თანამეგობრობის მხარდაჭერით დევნილთა უფლებების დაცვაზე და ნორების თანხების მოზიდვაზე. წლების განმავლობაში UNHCR-ი აქტიურად ზრუნავდა დევნილთათვის საარსებო შემოსავლის წყაროების გაჩენისა და უზრუნველყოფაზე. პარტნიორებთან ერთად მან არაერთი პროექტი განახორციელა და დააფინანსა. ადგილობრივი ფერმერების დახმარება, სასოფლო სამეურნეო საქმიანობის პროექტების დაფინანსებით, დასავლეთ საქართველოსა და შიდა ქართლში UNHCR-ის დახმარებით გაკეთდა სათბურები, რძის და ხილის გადამამუშავებელი საამქროები, პურის საცხობები, სხვადასხვა პროფილის მქონე მცირე საწარმოები. 2013 წელს რუსი მესაზღვრეების მიერ გამყოფი ხაზის გასრო, მართულ ფლარტების აღმართვა კიდევ უფრო შეზღუდა დევნილთა თავისუფალი გადაადგილება და მათი წოდება როგორც საცხოვრებელ სახლებთან, ასევე სურსათ სანავაგე მიწებთან. საქართველოს მთავრობის მოწოდების პასუხად გამახვილებულიყო ყურადღება გამყოფ ხაზთან მიმდებარე სოფლების მოსახლეობისადმი. UNHCR-მა დონორებთან ერთად სოციალური დაცვის უზრუნველყოფის მიზნით განახორციელა ზამთრის დახმარების პროექტები. ფულად დახმარებასთან ერთად UNHCR-ი პირადად უზრუნველყოფდა შეშითათო გამოსაზამთრებლად აუცილებელი ნივთებით განსაკუთრებით მოწყლად მოსახლეობას. მართულ ფლარტების აღმართვით დაზარალებული მოსახლეობის დასახმარებლად UNHCR-მა პარტნიორებთან ერთად როგორც საკუთარი, ასევე დონორთა სახსრებით მოახდინა საჭირო ინფრასტრუქტურის რეაბილიტაცია, წყლის ჭების, რეზერვუარებისა და სასმელი წყლების მიწოდების სისტემის დამონტაჟება. 2008 წლის ომის დროს დაბომბვის შედეგად დაზიანებული საბავშვო ბაღების რეაბილიტაცია და აღდგენა განხორციელდა, რის შედეგადაც გამყოფ ხაზთან მცხოვრებ ასობით ბავშვს ახალ უსაფრთხო მეგობრულ და ჯანმრთელ გარემოში განვითარების საშუალება მიეცა. საქართველოში ყოფნის 25 წლის მანძილზე UNHCR-ი ყოველთვის მჭიდროდ და ეფექტურად თანამშრომლობდა საქართველოს როგორც აღმასრულებელ, ასევე საკანონმდებლო ხელისუფლებასთან, საერთაშორისო ინსტრუმენტებზე მიერთების, საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად ეროვნული საკანონმდებლო ბაზის გაუმჯობესებისა და მთავრობის სამოქმედო გეგმების შემოქმედება. მუშაობის კუთხით. ამის ერთ-ერთი მაგალითია მთავრობისა და UNHCR-ის ერთობლივი ძალისხმევა და გადადგმული ნაბიჯები საქართველოში მოქალაქეობის არქონის შესამცირებლად. საქართველოს მთავრობასთან UNHCR-ი აქტიური თანამშრომლობის შედეგად საქართველო მიუერთდა გაეროს ორივე კონვენციას მოქალაქეობის არქონის შესახებ. კერძოდ 2011 წელს 1954 წლის კონვენციას მოქალაქეობის არქონის პირთა სტატუსის შესახებ და 2014 წელს 1961 წლის კონვენციას მოქალაქეობის არქონე პირთა შემცირების შესახებ. შესაბამისად მოხდა ეროვნული კანონმდებლობის საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად დახვეწა. 2015 წელს საქართველო ოფიციალურად შეუერთდა UNHCR-ის 2014-2024 წლების გლობალურ კამპანიას „მე მივეკუთვნები“, რომელიც მიზნად ისახავს 10 წლის განმავლობაში მსოფლიოში მოქალაქეობის არქონის პრობლემის გადაჭრას.
კამპანიის ერთ-ერთი სახე გახდა UNHCR-ის ბენეფიციარი და ამჟამად უკვე საქართველოს მოქალაქე, რომელიც საერთაშორისო დონეზე წარმოაჩენდა საქართველოს როგორც მოქალაქეობის არქონეობასთან ბრძოლის გამორჩეულ მაგალითს. Სოფლიოში კონფლიქტების ზრდის შედეგად საქართველოში ციმათა თავშესაფრის მაძიებელთა და სხვადასხვა ეროვნების ტოლუთა რიცხვმა, რომელთათვის საერთაშორისო დაცვაზე ხელმისაწვდომობა უზრუნველყოფილია, UNHCR-ი მისი მანდატის შესაბამისად კი ზრუნავს მათი უფლებების დაცვაზე. UNHCR-ი პარტნიორების მეშვეობით აქტიურადაა ჩართული საქართველოში ტოლუთა ინტეგრაციის საკითხებში, როგორიცაა ქართული ენისა და პროფესიული გადამზადების უფასო კურსებზე ხელმისაწვდომობა, დასაქმებოდა სოციალურ-კულტურული ინტეგრაცია. UNHCR-ი განსაკუთრებულ ყურადღებას აქცევს დენიელთა და ტოლუთა ახალგაზრდებს შორის ჯანმრთელი ცხოვრების წესის დანერგვასა და ადვოკატირებას. UNHCR-ი მხარს უჭერს მისი პარტნიორის პროექტ საფეხბურთო თერაპია, რომელშიც თანატოლებთან ერთად მონაწილეობას იღებენ ასევე დევნილი და ტოლველი ბავშვები. UNHCR-ი მის ბენეფიციარებში დიდ ყურადღებას უთმობს ასევე რაგბის პოპულარიზაციასა და მხარდაჭერას. ზრუნველობის ქვეშ მყოფი პირების მდგომარეობის გაუმჯობესების მიზნით UNHCR-ი აქტიურად არის ჩართული სახელმწიფო უწყებების და სასამართლო სისტემის შესაძლებლობების გაუმჯობესების მიზნით სხვადასხვა კონფერენციების, სამუშაო შეხვედრებისა და ტრეინინგების განხორციელებაში. UNHCR-ი ყოველთვის იყო და იქნება ქართველი ხალხისა და იმ ტოლუთა გვერდით, რომლებსაც იფარებს საქართველო. UNHCR-ი მომავალშიც განაგრძობს მისი მზრუნველობის ქვეშ მყოფ პირთა წინაშე არსებულ გამოწვევებზე მუშაობას, აღმასრულებელ საკანონმდებლო და სასამართლო ხელისუფლებასთან თანამშრომლობით.